ბატონო ვასილ, გამარჯობათ. გენერალური პროკურატურიდან გიკავშირდებით თეონავარ ჭალიძე. ჩვენთან ერთად იმყოფებიან ქალი პოლიტიკოსები, რომლებიც დილიდან გენერალურ პროკურატურაში მართავენ შეხვედრებს და სხვადასხვა ტიპის აქტივობებს კონკრეტულ აქტუალურ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც შეეხება პატიმარ ევა შაშიაშვილს და მის შვილს, მის თავისუფლებას უფრო ზუსტად. მთელი დღის განმავლობაში არაერთმა ონლაინ მედია საშუალებამ და სატელევიზიო მედიამ გაავრცელა ამ ყველაფერზე ინფორმაცია. ამის შესახებ ინფორმაცია ანონსის სახით მოწოდებული ჰქონდა ანონსის სახით ყველა მედია საშუალებას. სამწუხაროდ საზოგადოებრივი მაუწყებელი არ გამოჩნდა და არ დაინტერესდა ამ საკითხით. სწორედ ამიტომ ჩვენ ოფიციალურად მოგმართეთ უკვე საზოგადოებრივ მაუწყებელს, რომ აღნიშნული საკითხი იქნეს გაშუქებული. ჩვენ 6 საათამდე, 7:30-მდე ვიქნებით გენერალურ პროკურატურაში, იმიტომ რომ გრძელდება ჩვენი აქტივობა და გთხოვთ რომ გამოუშვათ ჯგუფი და გააშუქოს დღევანდელი აქტივობა. ვის უნდა მივმართოთ? თინათინ ბერძენიშვილი სამწუხაროდ ტელეფონს არ იღებს და აქედან გამომდინარე თქვენ დაგიკავშირდით და იმედი გვაქვს რომ თქვენ მოახდენთ რეაგირებას და თქვენს ნომერს ალბათ უპასუხებს თინათინ ბერძენიშვილი. არ უპასუხებს თქვენს ზარს? პასუხებს არ უპასუხებს, მაგრამ ეს არის მინუსის ამო არ არის ჩემი კომპეტენცია და არ მეხება. ხო, ვინაიდან ყველაფერი საჯარო არის, დასაწყისში დამავიწყდა მე თქვა, მაგრამ თქვენი საუბარი იწერებოდა და ძალიან გთხოვთ რომ თინათინ ბერძენიშვილს გადასცეთ ამ ყველაფრის შესახებ და დაგვიკავშირდეთ. თქვენ თვითონ ესე თქვათ, რამდენი ის მოგვარეთ, ხო, მინუსი უნდა აღწნობოთ და ჩვენ მოგვარებული გვაქვს ეს საკითხი და ვაცნობეთ დილიდან, მაგრამ პოლიტიკური ნება უნდა გამოავლინოთ თქვენ და რადგან უყურადღებოდ დაგვტოვეთ, ამიტომაც მოვითხოვთ, იმიტომ რომ ჩვენი არაერთი აქტივობა საზოგადოებრივი მაუწყებლის ყურადღების გარეშე რჩება ხოლმე. ესე იგი ამ ტიპში ლაპარაკებს არ მომისმენთ. ჯერჯერობით არაფერი უყურადღება არ გავგზავნე, დავირეკე და ავიღე ტელეფონიდან პასუხობ, ხომ როგორც შევადო. დიახ, ძალიან დიდი მადლობა რომ გვიპასუხეთ. მე არასწორად მირეკავთ დიდი ბოდიში, იმიტომ რომ ეს მე საქმის კურსში არ ვარ, თქვენ ვის მიმართეთ, ვინ იყო გაფრთხილებული ამის შესახებ, ამიტომ მე მოვიკვლევ ამ ინფორმაციას, მოგცემთ ტელეფონს, ვისაც უნდა დაურეკოთ და იმას დავუკავშირდებით და მიმართავთ. ქალბატონო თინა, გადაეცით ტელეფონის ნომერი, კი ბატონო, და ველოდებით ჩვენ საზოგადოებრივ მაუწყებლის გადამღებ ჯგუფს დღეს პროკურატურასთან. თუ ესეთი პირველი არხის გენერალურ დირექტორს ესაუბრებით, დამშვიდდით, ამისთვის არის საინფორმაციო სამსახური, ჩვენ უნდა გავარკვიოთ საინფორმაციო სამსახურს აქვს თუ არა თქვენგან მიღებული ინფორმაცია, რა ფორმით აქვს, როდის აქვს, რატომ არ არის მოსული და ასე შემდეგ. კი ბატონო, გაარკვიეთ, ვინაიდან ეს ცოტა პოლიტიკური საკითხია ხოლმე, ამიტომაც არ არის გაშუქებული როგორც ჩანს. მე მგონი მე მირეკავთ და მე უნდა გისმენთ, ხო? თქვენი სახელი და გვარი მე არ ვიცი ხომ ის ვესაუბრები, ვინ რას წერს და საერთოდ ესე დამირეკეთ. ას ჩემი ნომერი როგორ გაქვთ, თქვენ მომწერეთ ახლა თქვენი სახელი და გვარი, ვინ ბრძანდებით. მე გადავცემ ამას საინფორმაციო სამსახურის ხელმძღვანელს. ის გაარკვევს, იყო თუ არა ჯგუფი გაფრთხილებული, ვინ გააფრთხილა, პრეს-რელიზი მიუვიდა თუ არა. გავარკვევით სიტუაციაში და დაგიბრუნდებით. კი ბატონო, გიგზავნით ახლა ჩემს ტელეფონის ნომერს და ამბავს და ველოდებით გადამღებ ჯგუფს, იმიტომ რომ ჩვენ გაფრთხილებული ყავდა. ტელეფონის ნომერი, ისა თქვენი სახელი და გვარი, თქვენი ტელეფონი დაფიქსირებულია და ჩვენი მხრიდან შეგეხმიანებიან. დანარჩენზე გაესაუბრებით უკვე მათ. კარგად ბრძანდებოდეთ. ნახვამდის.